ხელისუფლება გასართობ ცენტრშიც კი თავის წარმომადგენელს ნიშნავს. გუბერნატორის მოადგილიდან ციცინათელას დირექტორობამდე 37 წლის ლაშა შაფაქიძე გურიის რეგიონის ნაცვლად დღეიდან ატრაქციონებს კურირებს. მენეჯმენტ სერვისთან 2011 წელს გაფორმებული ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც გასართობი კომპლექსი კომპანიას 59 წლიანი მართვის უფლებით ჰქონდა გადაცემული, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ ცალმხრივად გაწყვიტა. განცხადებაში მიზეზად მენეჯმენტ სერვისის ფინანსური პრობლემები სახელდება. Economic is a damned gradigan with Arabis Saministrom, Coalition Management Service, Kuria Sharsebuliga Sertobit Centric, Ciccinatela Chamorto. Saministros Mirka Mokorna Bulgans had a Bashit area, Management Service, Ertitus in Mimarta, Economic is Saministros da Atsnova, from Helshekrulebit Nagis Rival de Bulebishes Rulebas, Vegashes Lepta. ვინაიდან საწარმოს მესაკუთრეს აღნიშნულ შემთხვევაში სახელმწიფოს კანონმდებლობისა და კონკრეტული ხელშეკრულების შესაბამისად უფლება აქვს უარი თქვას ხელშეკრულებაზე თუ აშკარაა, რომ მეორე მხარე ვერ განახორციელებს საწარმოს იმგვარ მართვას, რომ მას არ მიადგეს რაიმე სახის ზიანი, სამინისტრომ გადაწყვიტა ხელშეკრულების ცალმხრივად მოშლა. Economic Saministros and Management Service Shores Helshekruleba, Oriata Tertmedit, Tertmet Maiska Pormda. Am Helshekrulebit Gasartobi Complexity Sinatella, Ormos the Scratchlian, Martusuplebit Management Service Gadaeza. Sanatlot Companies Sahamsipos to Shutiata Silarium da Gadaehada. A Siknebauka, Meram de Compania Romelis Gakotra, Helisuplevam Tavisi Politicuri Miznebis Gamo. The Tavis Gaumartlebeli Politicuri, Devnis Angaristorebis Gamo, the Ambitiebis Gamo. ციცინათელას მენეჯმენტ სერვისისთვის ჩამორთმევის ფაქტს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი გამოეხმაურა. ივანიშვილის განცხადებით სახელმწიფო მის საკუთრებაში არსებული ქონების ჩამორთმევას ცდილობს. Dotatsiuri იყო ეს ორგანიზაცია და ყოველწლიურად დამატებით ვეხმარებოდით, მაგრამ ეხლა ისე დაჭირდა და გაუჭირდა, რომ მაგას აღარ დაეძებენ და აღარაფერს არაფერს არ აგდებენ, როგორც როგორმე შეაჩერონ ივანიშვილი. ძალიან ძალიან შეშინებულია სააკაშვილი და სწორედ შეშინებულია, ვერ გააჩერებს, მაინც არაფერი არ მოხდა. გასართობი ცენტრის დირექტორად გურიის გუბერნატორის მოადგილე ლაშა შაფაქიძე დაინიშნა, რომელმაც მოადგილის თანამდებობა რამდენიმე დღის წინ დატოვა. ციცინათელას ახალი დირექტორი ჩვენს ზარებს არ პასუხობს. პარკის ტერიტორიაზე დღეს არც მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი შეუშვეს. და სამუშაოს მოადგილდება კადრების გადახდა.